თქვენი სულის სიმაღლე ამ პიროვნების სიღრმე. ჯერ კიდევ როდის გავატანე ქარამატს. ახლა მხოლოდ სიმშვიდეა მდუმარე იდუმალებით მოშლა უკვე პროცესია და გარღვევს გალავანს. ბოლომდე მჯერა რომ ბოლომდე მჯერა რომ მე ბოლომდე მჯერა რომ ჯერა რომ ჯერა რომ მე მაინც მე ბოლომდე მჯერა რომ მაინც ბოლომდე მჯერა რომ საკუთარი სიზმრებს კი მაშინებს, სხვის თვალით რომ უყურებ თავს. საკუთარი ძველი ვერსიები დავწვი და ხვდები მაინც ბოლო ერთი აქვს მას. საკუთარი ბუნება ვერ ვეგუე, შეუთავსებლობით ის ყოველდღე მკლავს. საკუთარი ემოციები ვერ მოვთოკე და ბოლო დროს უკვე ბევრი მარიდებს თვალს, ყურსასმენებით გაკვირტებით მეტროში, ირონიული ღიმილი დამთამაშებს. ყველაფერი კი გვესმოდა ერთ დროში, მაგრამ ახლა ვეღარ უგებთ ბავშვებს. ამიქნებდნენ ერთად 10 წელი გავიდა, კვლავ არ გავა რამაზრების გამშვებს. დავიცემი და დავიწყებ თავიდან ამას, ვერავინ ამჩნევს, როცა ის მამშევს. თუ ოჯახის ილუზია იყო ნეტარება, მაშინ რეალობაში თავი როგორ გაგეტანება? მართლა ასე ბობოქარი იყოს ნეტანება, ცხოვრების და ალბათ თავიც არ დაგვენანება. ძალა მეტანება მინდა მეტარება, თავის მოეგება გონს და ამ დროს მოერგება. თუ ოჯახი ილუზიით იყო ნეტარება, მაშინ მეც სწორედ ეს ილუზია მენატრება. რომ არ გამოჩნდე ფერებს იცვლი შენ ნამდვილად ბევრი რამ იცი, ტექსტებს პირდაპირ როსხლიდან იწერ, როცა ღიმაში სიხარ დაიწვი. ჰორიზონტს ფარავა ამჯერად გაიწი, საერთოდ ამისთვის როგორ იცლი? მეტი რომ აღარ მოდის ბიტზე თავი ასე როგორ დამიწე. მუნ იშვა ქაოსი არაცნობიერსა ზედამისითა ცოდვითა, როს მორჩილნი ეხსნენ რის სხვასა მისსავე განტევების იდეით მტკიცენნი, სხვანი კი მიეცნენ მარადისობის წვაში თავს და სწორედ ამ ლოდის სიმძიმით დაენეტარიყვნენ მსმენელნი ამ ლოცვისა. ის არის თავს არ იხსნის საჭრამ ტირალი წყლის აპირსა ხვდის სამისა და ნაპირს ამან სიბრძნის სამის ცაკისა და ისისა გაისვრისა ყალბად წინა ის არ კი არის სხვა ის სხვა თავს აღირსა წამებულმა ვითა გმირსა. მოდი ყველა კარტი გავხსნათ დილა. თავთან ბასი, თავთან ბასი. ასახსნელი უბრალოდ დავხსნათ შუადღე. შფოთვას არსება, შფოთვას არსება. არ გინდათ რამე დაასხათ საღამო. ხედავ არსებს სულ, ხედავ აზრი არსებს სულ. გზაბნელ ფრაზად დავსახოთ ღამე. სანამ გსერავსის, სანამ გსერავსის. და ასეთი რეალობა მინდა მე გამოვიტანე. განაჩენი ჩემით. საბოლოო შედეგიც მე ვითავე, რწმენით იმთავე. გავაჩერე რჩევით. თან დახმარება არავისგან ვითხოვე, მხოლოდ ვიდროვე. ვიცი გადავრჩები ჩემით. და მგონი ცოტა ზედმეტად მოვინდომე, როცა ვინდომე, ნდობა იმ დონე. რაინდი არ ვარ, არ ვცნობ არ ხმალს, საბრაგი არ ვარ, არ ვკრავ ჩახმახს, არც ველური ვარ, არ ვფლობ ნაჯახს, მაგრამ სადაც ამეთება დავტეხავ ჯახ, ჯახს. მანამ კი მთელი ჩემი არისტოკრატიულობით მოვიმარჯვებ კალამს და განვაგრძობ წერას. ეს მოთმინება აღმართს არ ხნავს, ქვევით მარტო ვარ არავინ მახლავს და ველოდები იწვი იმას თავს ხმას, შანსების ასხმას, ნერვების გასხმას. და როცა ფინიშის ხაზს მივაღწევთ, მითხარი, რაღამ უნდა გვაშინოს? ვინ ან რამ უნდა გადაგვარჩინოს? მას საერთოდ როგორ უნდა გაგვარჩიოს ვინმემ ერთმანეთისგან? მითხარი, რატომ არ იღებ ხმას? როცა ვლაპარაკობ ის დუმს, ის დუმს, ის დუმს. საეჭვოდ როცა ვლაპარაკობ ის დუმს, ის დუმს, ის დუმს. საეჭვოდ როცა ვლაპარაკობ ის დუმს, ის დუმს, ის დუმს. საეჭვოდ როცა ვლაპარაკობ ის დუმს, ის დუმს, ის დუმს. იდურებს სამყარად დაწყობილ კერეებს და მის შუაში დამწვარ გენიებს, რომელთა იმედიც ჯერ კიდევ დარჩენილი ყავ სადღაც.